ხური ბიზნესის შედეგად ჩვენ ვიცით რომ რაჭის ტერიტორიების 36% გადაეცა რუსებს, საუბარია დედაქალაქ თბილისზე უფრო დიდ ტერიტორიაზე და ახლა კონკრეტულ სოფლებს საუბარია სოფელ ტალავერზე, რაჭის უბანზე, ნახიდურზე, ქვემო ბოლნისზე, ქვეშზე, მამხუთზე, შაუმიანზე, სადაც ჩვენი არაერთი კულტურული მემკვიდრეობა განთავსებული და ეკლესია მონასტრებს ემუქრება საფხე და როგორ ექცევა ივანიშვილი საკუთარი ფულის და მილიარდების გამო კულტურულ მემკვიდრეობას ეს საყრისთან დაკავშირებით ყველამ კარგად ნახა. შესაბამისად ჩვენ გვაქვს ხელ დოკუმენტი, რაც დასტურდება რომ ამ ტერიტორიაზე, სალიცენზიო ტერიტორიაზე და მიმდებარედ არის უამრავი კულტურული მემკვიდრეობა და უამრავი ეკლესია მონასტრები, რომელსაც სავარაუდოდ გააავერანებს ბიძინა ივანიშვილის ბიზნესი უჩა მამაცაშვილის RMG Gold-ის ხელით. შესაბამისად საზოგადოებამ ასევე დამატებით უნდა იცოდეს რომ ეს ყველაფერი გადაეცემა რუსებს და ეს ყველაფერი იქნება რუსულ ინტერესებზე და პარალელი რომ გავავლო ჯერ იყო და რაჭის 36% მიცა თბილისზე უფრო დიდი ტერიტორია. ახლა ვხედავთ რომ ფაქტობრივად აძლევს ჩვენ კულტურულ მემკვიდრეობას იმისთვის რომ იქ ეკოლოგიური კატასტროფა მოაწყოს და თბილისელებმა და საქართველოს სხვა მოქალაქეებმა უნდა იცოდნენ რომ მათ შორის გარდა იმისა რომ კულტურულ მემკვიდრეობას ჩვენს ეკლესიებს, ჩვენს მონასტრებს, ჩვენს მიწას ემუქრება საფრთხე და კონკრეტულ აი ამ სოფლებს ემუქრება აყრა, ამასობაში ეკოლოგიური კატასტროფა მოვა ყველასთან. ნახიდური არის საადრეო კარტოფილის ბეღელი საქართველოში და ჩვენი მოსახლეობის დიდი ნაწილი სწორედ აი ამ რეგიონიდან, ამ რაიონიდან მარაგდება კონკრეტული პროდუქციით. და შესაბამისად იქ როცა დადგება და დადგება აუცილებლად ივანიშვილის ხელში ეკოლოგიური კატასტროფა, ეს ხადია ზემოქმედებას მოახდენს ნახიდურზეც, იქიდან შემოსულ კარტოფილზეც, იქიდან შემოსულ პროდუქტზეც და ეს აისახება ჩვენი ქვეყნის მოსახლეობის ჯანმრთელობაზე და სიცოცხლეზე. ეს არ არის სახუმარო საქმე. გარდა იმისა, რომ ივანიშვილმა გადაწყვიტა მიწები ჩამოგვართვას, ქართველ ხალხს და გადასცეს პირდაპირი წესით რუსეთის მოქალაქეებს და ჩვენ ვატარებთ ბრიფინგს მანამ, სანამ ეს ტენდერი მორჩება და რომ მორჩება ყველა ნახავთ, რომ ამას აიღებს RMG Gold-ი. ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ, რომ იქნება ეს აუქციონი ჩავშალოთ როგორმე და RMG Gold-ს მინიმუმ დროსთან დაკავშირებით ასე ვთქვათ პრობლემები შეექმნას, რომ ხელისუფლების ცვლილებასთან ერთად ყველამ კარგად უნდა იცოდეს, რომ ეს ყველა ხელშეკრულება იქნება ანულირებული და ამასობაში მე მინდა გითხრათ, რომ ჩვენს გუნდს ანტიკორუფციულ მოძრაობას დამატებით აქვს ნამუშევარი კონკრეტულ დოკუმენტაციაზე, რომელსაც უზრუნველყოფთ, რომ მივწეროთ ჩვენს ამერიკელ კოლეგებს, ბრიტანელ კოლეგებს და უკრაინელებს ცხადია, რომ შესაძლოა საქართველოს გავლით ხდებოდეს სანქცირებული რუსული ოქროს გატარება იგივე მეთოდებით, რასაც აკეთებდნენ მაგალითად ნავთობზე. შემოქონდათ რუსული სანქცირებული ნავთობი, უცვლიდნენ დოკუმენტაციას, რომ თითქოს იყო მაგალითად ყაზახური წარმომავლობის და გზავნიდნენ ევროპაში და ეს კონკრეტული გემი ჩვენს მიერ იყო აღმოჩენილი და უკან გაბრუნებული მათ შორის მედია საშუალებების დახმარებით. იგივე ხდება ოქროსთან დაკავშირებით, იგივე სქემა აქვს ივანიშვილს აწყობილი ამასთან დაკავშირებით და შესაბამისად ჩვენ დაინტერესებული ვართ, რომ კონკრეტულ საელჩოებს, კონკრეტულ სახელმწიფოებს წერილი გამზადებული გვაქვს, დოკუმენტაცია არის მზად, რომ ივანიშვილთან დაკავშირებით, უჩა მამაცაშვილთან დაკავშირებით და აი ამ რუს ოლიგარქებთან დაკავშირებით, რომელსაც ხელი აქვს სისხლიან ფულში გასვლილი, კონკრეტული ინფორმაცია და დოკუმენტაცია, მტკიცებულებები მივაწოდოთ იმისთვის, რომ იქნებ როგორმე შევაჩეროთ ის, რასაც ბიძინა ივანიშვილი უკეთებს ქართველ ხალხს. მადლობა. არა, ნახეთ, სქემა, კარგი. ეხა სქემა არის შემდეგი. აგერ არის დოკუმენტაცია წარმოდგენილი გვაქვს, სადაც არის რუსული ოქროს სანქცირებაზე, რუსეთიდან, რუსეთში მოპოვებული ოქრო არის სანქცირებული და ვერ გადის ვერსად. ის შემოდის სავარაუდოდ საქართველოში. ეს შეიძლება, რა ვიცი, მეშოკებით გადმოდიოდეს აქ. გემი კიდე პრობლემაა, ხო, გემი რომ ჩამოდგება, ყველა ნახავს ამას. და ხმელეთით საქართველოს საზღვრები როგორ კონტროლდება, ეს თქვენ და საზოგადოებამ ჩემზე უკეთ იცით, ხო? შესაბამისად სანქცირებული ოქრო თუ მოხვდა საქართველოში, მიეკვრება მას თითქოს RMG Gold-ის მიერ არის მოპოვებული და გავანების მიერ ქვეყანაში. ყოველგვარი პრობლემების გარეშე. ეხლა რაც შეეხება ლიცენზიას, კი, პირველი რომ მათ ბიძინა ივანიშვილი ისაუბრა პეტრემ რომ არის ფაქტობრივად სანქციების ქვეშ და 2 მილიარდ ლარამდი აქვს დაკარგული, შესაბამისად ცდილობს რომ სწრაფად იქნება ეს ფული ქართველების ხარჯზე ამოიღოს. ეს ერთი მისწრაფება რომ იქ რაც შეიძლება მეტი ოქრო წაიღოს და მეორე ის ამით აჩვენებს რომ გაზარდა თითქოს ასე ვთქვათ მიღე ოქროს
მოპოვება და შესაბამისად დღეს თუ არ ემჯგოლდი ამბობს რომ მოიხმარს მოიპოვებს X აი ამ ტერიტორიების დამატებით შეიძლება თქვას რომ იცი რა ჩვენ უკვე 2X მოიპოვებთ ამიტომ უნდა გავზარდოთ ოქროს გატანა და შესაბამისად რეალობაში რუსული ოქროთი დააკომპენსირონ ანუ ეს შესაძლოა იყოს სქემა როგორ არიდოს რუსებმა რუსულ ოქროს სანქციები, იმიტომ რომ უმარტივესაც შემოდის ხმელეთზე და შემოვა ეს ოქრო ისე რომ ვერ გაიგებს ვერავინ თუ ცხადია ეს ოლიგარქ ივანიშვილს ჭირდება და შესაბამისად აქ შემოსულ ოქროს ძალიან მარტივად მიაწებებენ ასე ვთქვათ იარლიქსო არის RMG Gold-ის მიერ მოპოვებული და აგერ დამატები ტერიტორიები რომელზეც გამოცხადებულია ტენდერი საუბარია შვიდ რამდენიმე სოფელზე რომელსაც აყრიან იქიდან ჩვენი კულტურული მემკვიდრეობიანა ეხა იქ თუ ვინმე წარმოდგენა აქვს არქეოლოგებს მიიყვანენ და ასე ნელ-ნელა სკულპტურულად იმუშავებენ ძალიან სტებიან ხო ნახეთ რომ ფაქტობრივად ხლაპუშკა მიიტანეს და ააფეთქეს იქ რა გვია საყდრის იქ არავინ არაფერს არ ასე ვთქვათ გაუფრთხილდება ეს არის ყველა დოკუმენტაცია რუსული ოქროს სანქციებთან დაკავშირებით აუქციონთან დაკავშირებით ისო კულტურული მემკვიდრეობის ასე ვთქვათ ობიექტები ამ ზონაში აგერ არის თავად წერს საქართველოს კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტო სადაც წერია რომ მიმდებარე ტერიტორიაზეც და მის ირგვლივაც, ანუ უამრავი კულტურული მემკვიდრეობის ძეგლია და თავად წერენ იქ არქეოლოგების გარეშე მუშაობა არ შეიძლება და ასე შემდეგ. შესაბამისად, ამ სოფლებს ემუქრება ასევე ეკოლოგიური კატასტროფა და ეკოლოგიური კატასტროფა რო ემუქრება, ეს აისახება ქართულ პროდუქციაზე, იცით რომ საქართველოს უდიდესი ნაწილი სწორედ ამ რეგიონიდან მარაგდება კონკრეტული პროდუქციით და მართლა ბეღელია აი ამ პროდუქციის საქართველოს მოსახლეობაზე, ასე ვთქვათ, რომ იმას რა ნაქვია გააკიდონ და გავრცელდეს და მე რა პროდუქტი შემოვა და რა დაავადებები იქნება და რა საფრთხეები დაუდგება საქართველოს მოქალაქეებს ეს დამატებითი პრობლემებია. ამასობაში ხო ეს კონკრეტული დოკუმენტაცია ზად გვაქვს საერთოებისთვის გადასაცემად. ამიტომ აქ იმენდები რომ ის გამოცხადდება. კი კი კი. მოიწოდეს გამოცხადება იმენდები და როდის შეიძლება 30 ეხანახეთ. ანუ მე მარე ხო აი აუქციონი არის ენერგია. აუქციონი, აუქციონი. 30 აგვისტოს უნდა მოხდეს. ხალხო, მოგცემთ ლინკს. მო ეწოთი რა. მოგცემთ ამ აუქციონის ლინკსაც, დოკუმენტაცია რაც გაინტერესებს იმასაც მოგცემთ, როგორც კი მოგცემთ ლინკს და მათ შორის ის რა ქვია, გადმოგიგზავნი აუქციონს, სადაც